მეوار გრიგოლ ფარსვანია დამთავრებული მაქვს თბილისის დავით აღმაშენებელი სახელობის გაერთიანებული სამხედრო აკადემია საერთო საჯარისო ფაკულტეტი. მსახურის პერიოდში იმწი მაქვს შესრულებული საბრძოლო მისიები კოდორის ხეობაში წარმატებით. მისი შესრულების დროს მაქვს მადლობა მიღებული საბრძოლო დავალების და გამბედაობისთვის გენშტაბის უფროსის მადლობა. ვიმყოფოდი კოსოვოს რეგიონში სამშვიდობო მისიის შესასრულებლად. სამსახურის პერიოდში მივიღე მესამე ხარისხი მედალი უმწიფლო სამსახურის ქვეყანაში განვითარებული მოვლენების გამო მომიწია 2008 წლის ომში მონაწილეობა. ჩვენს დაგისრებულ მოვალეობას დავართავი შესაბამისად, როგორც მოიქცეოდა ნებისმიერი სამხედრო მოსამსახურე. ომის მსვლელობის პერიოდში უამრავი შეცდომები იქნა დაშვებული ხელმძღვანელობიდან, თუმცა ერთ-ერთი შეტევის დროს ფეითებს დაასწრეს ბრძანება. ამ დროს მომენტალურად აღმოჩნდით ჩვენი არტილერიის ცეცხლის ქვეშ 82-იანი მინამიოტი დაახლოებით დამეცეთ 50 მეტრაში. ღმერთს მადლობა, რომ წოლელად გომარეობაში ვიყავით და ალფა ასეულს მესამე ათეულთან ერთად მყოფი ყველანი გადავჩით. საომარი მოქმედებების ბოლო ფაზაში 12 წლში მთელი ჯარების უკან დახევის პროცესში მივიღე ესეთი ბრძანება ისევ შეტევაზე წასვლის სარაბუკის მიმართულებით. იმ პერიოდში ვიყოფობთ სოფელ ტყვიავში. შეტევის განხორციელების პერიოდში მოხვდით ავტომანქანა დოჯებზე, როდესაც მიმართებოდი სარაბუკის მიმართულებით, მომენტალურად ჩრდილოეთის მხრიდან ამოფინდა სამი ავიაბომბდამშენი. მოვასწარით მანქანებიდან ჩამოქვეითება და ბუნებრივი ხელსაყრელი პირობების დაკავება. ინდონეზია ვერ მოვასწარით გასა, რაც ჭირდებოდა ავიაციის ცეცხლის მოგერიებას. ჩვენ არანაირი საშუალება არ ჰქონდა იმისი, რომ ცეცხლი გაგვეხსნა ავიაციისთვის. მთავარი პრიორიტეტი იყო თავის გადარჩენა და შეფარება, მაგრამ ამ დაბომბვის დროს დაიღუპა რამოდენიმე ჯარისკაცი. მე მოახერხე ის, რომ საერთოდ სამხედრო წესებაში არის ესეთი რაღაცა, როცა მოწინააღმდეგე აღმოგაჩენს და ბომბავს, არ აკეთებ შეტყობინებას სიმკომთან. აქ დროის ფაქტორია. მოახერხე ქვედანაყოფის გამოყვანა ბრძოლის არეალიდან და უსაფრთხო ადგილზე სარდაფში სახლის ქვეშ ქვედანაყოფის გადარჩენა. ეს სამხედრო წესდებაში თეთრი ჩავზე წერია, რომ მთავარია ომში ქვედანაყოფის სიცოცხლიანი უნარიანობა შევინარჩუნოთ და მე ზუსტად ესე მოვიქეცი. მოახერხე გამოსვლა იმ თავშესაფრიდან მეტაურთან დაკავშირება და იმ ადგილმდებარეობის ცნობა, სადაც ვიყავი. ესეთის რამ მითხრა სიტყვას ითქვით, რა პანიკაში ხარ, თუ გადარჩი, ძროხებს გამწესიებ. ეს პირდაპირ ნიშნავდა თანამდებობიდან თანამდებობიზე, რომ დამიჭერდა რა. ეს პიროვნება 32 ბატალიონის მეტაური დავით ნოდარიძე შველიძე. მაშინ მაიორი ჰქონდა წოდება და ახლა შეიძლება მოემატა კიდევაც. ბრძანებებს ბატონი დავით შველიძე იძლეოდა ჩვენსაც და იმ ატელერია, რომელიც ჩვენზე იყო მიკუთვნილი, გენშტაბის უფროს ბატონ ვლადიმერ ჩაჩიბაიას ჰქონდა ბედნიერება, რომ მსახურობდი მაგაზინთან მესამე ქვეითბრიგადაში სატანკოში და ადრე იყო ასეთი მდგომარეობა, შეიცვლებოდა ბრიგადის მეთაური და ცოცხის იცვლებოდა ნაწილებში. მოვიდოდა მეთაური, მოყავდა თავისი ხალხი და ერთ-ერთი მისი მეგობარი იყო ესე დავით ჩველიძე, როცა დაინიშნებოდა ბრიგადის მეთაურად ვლადიმერ ჩაჩიბაია ბატალიონის მეთაური დავით ჩველიძე იყო. და ეს დავით ჩველიძე და ეს ვლადიმერ ჩაჩიბაია კურსელები, მეგობრები, ავის ახლობლები. ეხლა ასე სიტუაციაში, ასე მდგომარეობაში მე ამ სისტემასთან როგორ გავიტან სიმართლეს? რამდენი რამე დავაპირე, ყოველთვის წინახობა, წინახობა, წინახობა. ესე იგი არ მივეცი ხელმძღვანელობას, რომ სხვეპლი ენახა მეტი და გადავარჩინე ჯარიკაცები სიცოცხლეს, ალბათ ეს იყო ჩემი დანაშაული. არა, დამემუქრა პიროვნულად, ამ მუქარა შეესწრო ჯარისკაცებიც იყვნენ და მოისმინეს. რა ვიცი, ხა ამ უკან დახევას როგორი მანერვი ქვია, არ ვიცი. 3 საათი იდგა ავტოკოლონა თბილისამდე და ცაში ავიაცია დაფრინავდა. ეს მთელი ჯარი კრუგში დავით ჩველიძეს იდგა შუაში და მისახის ერთ-ერთი ჯარისკაცი სიბილიაძე იყო, მეთაური გადადგა. რა გადადგა, მეთქი ხომ არ გაგიჟდა ეს ხალხი? ვესწრები ესეც საუბარს. ბიჭებო, კარგი ბიჭები ხართ, თქვენი მისია ყველაფერი 5-იანზე შეასრულეთ. მე უკვე თქვენი მეთაური აღარ ვარ და მთავარი ის არის, რომ იარაღი ჩავაბაროთ და თქვენ თავს მიხედეთ და ვიშლებით. ეს ჩემთვის იმ წუთში შოკის მომგვრელი იყო, რაც მეთაურმა ბრძანა. გავედი რამოდენიმე ოფიცერს შევეკითხე, მეთქი რა ხდება, რაც თქვა მეთაურმა გააკეთეთ ის. ჩემს თვალს წინ, ჩემ ასეულის პირადი შემადგენლობა დაახლოებით ასეულებს მიხედვით, 4 ასეული იყო. შეერაღების სერჟანტებს, ვისაც ავალია შეერაღება, ჩააბარეს იარაღი
ჩამოვარდი ჩემბიჭებთან ერთად იარაღი და დაველოდე მოვლენები. მოვლენები ის იყო, რომ მთელი ბატალიონი ჩემ თვალწინ დაიშალა. ოჯივის ტყეში იკრიბებოდნენ ჯარისკაცები. დავჯექით ბანკანაზე დაახლოებით 7 ჯარისკაცამდე. დავედით კოჯორში, 60 კაცამდე მივედით და ჩაულებრად აღრიცხე სიაში მოგცე ჩვენი იარაღი აღჭურვილობა. მიმსახამოსვე მირეკავს ვიღაცა ტელეფონზე, ისიც რა თქვენთან გასაუბრება მინდა. ეს იყო როგორც მე აღმოჩნდა დავით აბრამიშვილი, გამომძიებელი. ისე ბატონო გრიგოლო, ესეთ სიტუაციაო ამიყვანა იქ, ნუ რაღაცა ფორმალობაო. რაღაცა მეთაურსო, აი პრობლემები ექნებაო თქვენსაც რა იმ სიტუაციიდან გამომდინარე, რაც მოხდა თბილისის ზღვაზე. რაღაცა გამიწერეო და ის კარნახობდა და მე ვინაიდან კანტუზირებული ვიყავი, არ ვიყავ ფსიქიკურად ნორმალურ მდგომარეობაში, ჯერ ვის გაუგიან კანტუზირებული ადამიანის მისამული ჩვენება, იყოს ჩვენება. დამაწერეა რომ ვითომ როცა ჩამოვედით თბილისის ზღვაზე, მე თვითონ მარტო გადავწყვიტე ჩემით ავიღე ჩავაბარე იარაღი და ვინაიდან ბავშვი შემეძინა 16 აგვისტოს, წავედი სახლში ბავშვის მოსანახულებლად. რანაირად წავიდოდი ბავშვის მოსანახულებლად, როდესაც თბილისის გორის ტრასა გადაკეტილი იყო. ეს და ეს ჩვენება დამაწერია. მე ის მთხოვა რომ ეხლა ეს რა ქვია რომ დადასტურდესო, ერთ ხუთი კაცი მჭირდება, ვინცო დამიდასტურდესო ფორმალურად და ავდექი ჩავედი ჩემ ჯარისკაცებს. თხოვე ამბიჭებს რომ რაღაც ფორმალურად ჭირდება რაღაც ესენი თქვა და მე აუყვანე თვითონ. და ესენი მე განაჭერში მოწმებას გამომიყვანეს ეს ბიჭები. შემიტითხნეს საქმე თეთრი ძაფით და ჩემ ჩვენებას მიესა ესეთი ფორმა რომ როგორც აღიარებით ჩვენება მქონდა. და ეხლა წამოდიე დეპარტამენტში უნდა ჩემთან გასაუბრება. მე ვფიქრი ალბათ ომის დროს რამე უნახე ისეთი განსაკუთრებული საომარ მოქმედებებში, ალბათ დაზურვა საინტერესებს რამე ინფორმაცია და სიხარული წავედი. ჩავედი და რამდენიმე წუთში შემოდის ეს გამომწიებელი და მეუბნება, ისიც რა თქვენ დაპარტინებული ხართ 300 რაღაც მუხლით პირველი ნაწილით. და ასე შეფუთულად ამაზად ყოფთან მიმაბზანებს ძალის ციხეში. მე ამ 10 წლის განმავლობაში უამრავი წერილი მიწერა თავდაცვაში ვითხოვდი აღგენას, მაგრამ მომდიოდა აბსურდული წერილები, რაღაც საშტატო სტრუქტურული ოპტიმიზაციის გამო მეუბნებოდნენ. ვას ამოდენებზე სამანდატოზეც ვიყავი. ვასაჩივრებდი პროკურატურაში ამ საქმეს, 1000 განცხადება, 1000 თხოვნა, 1000 წერილი. აი ამ წლის აგვისტოში დაჟე დამკითხეს თავად პროკურატურაში უამრავი. ნანვაშუნა ყური არ გაიფერხა. მე ლომჯარიას მიმართე სახალხო დამცველის და თავი პროკურატური წერილი ერთ კონვერტში იდო და ესეთი რაღაც ეწერა. გარემოებების არარსებობის გამო ვერ დაიწყებდნენ თურმე გამოძიებას. და მე გრიგოლ ფარცვანიას, რომელიც ვარ ომის ვეტერანი და ავტომატის მაგიურად მიჭირავს ეხა პრეფერატორი და ვანგრევ კედლებს, რომ ოჯახი ვარჩინო, მე ჩემი სამსახური ისვისაც ვისწავლე, ისვისაც სახელმწიფო ფული დახარჯა ჩემს გაზრდაში, ჩამოყალიბებაში სამხედრო პიროვნებად, არ უნდა ვებდო ქუჩაში. მე თუ დეზერტირის მუხლით ვარ გასამართლებული და ამჟამად ვიმყოფები ამ მდგომარეობაში, მაშინ საიდან ვარ ომის ვეტერანი? აი ეს მე ვარ, გრიგოლ ფარცვანია. ეს ჩემი მოწმობაა, ვეტერანის მოწმობა, ომის ვეტერანის, რომელიც არსებობს ჩემი ომში წასვლის და ომიდან დაბრუნების ბრძანება, რომელიც კარგად შეგიძლიათ მოიძიოთ და ნახავთ. ჩემი ცხოვრების პერიოდში მე არანაირი პოლიტიკასთან, არანაირი პოლიტიკურ დაჯგუფებებთან, არანაირი ურთიერთობა, არანაირი შეხება, არანაირი მოსაზრება არ გამომიტყვამს არავის მიმართ. მე მქონდა ჩემი საქმე სამხედრო სამსახური. ჩემი მთავარი პრიორიტეტი ცხოვრებაში არის სამშობლო, ღირსება, მოვალეობა, ოჯახი. თუმცა საუბედუროდ მომათავსებთ ზანის ციხეში ჩაულებ კრიმინალებთან. რეჟიმი იყო, ესეთი რეჟიმი იყო, არაფრის გულისთვის შეიძლება მოეტანით. გავყავდით პატიმრები აბაზანაში, სადაც ინდონეზიებს ცემდნენ, რომ ტრაპის სისხლით იფსებოდა. აი ეხლას ვარ თავზე შრამი და ნაკერები იქ მიღებული ტრამვებიდან. 4000 კაცი იყო ერთ პატარა ზონაში, სადაც პატარა ცელოფნებით შეფუთულ რაღაც ბანაკში, სადაც ქვეშ წყალი იდგა და აგურებზე დავდიოდით და სმენაში მეძინა პატიმრებთან ერთად და ნახევარჯერ გარეთ მიჭექით კინვაში, ვინაიდან დასაწოლი ადგილები არისო. დამემართა ტუბერკულიოზი. ციხიდან როცა გამოვედი 1 წლის თავზე, გამომაყოლეს 4 წელი პირობითი, შეწყალება თვითონ მოვიდნენ დამაწერიენ, ერთი თონაკა გამოსვლას და ის პირობითი დამიწერეს, დამიტოვეს სახში მისული სანამარ ვიყავ ჩემთვის, ოჯახს ხელწელი დააწერიეს, მე თუ ხმასა მოვიღებდი და რამე სიმართლეს ვიტყოდი, ისო ციხეში შემაბრუნებდნენ. და იქიდან გამოსული მე ფსიქიკური პრობლემები მქონდა ამ სტრესიდან გამომდინარე. ორნალოდი 1 წლის განმავლობაში ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვიყავი. დამემართა ტუბერკულიოზი, 6 თვე აბასტუმანში ორნალოდი, ფაქტიურად დამასამანეს ადამიანი, გამიმეტეს და იმის უფლება არ მაქვს, რომ სულ მცირე
ჩემი რეპუტაციის შელახვისთვის, ჩემი ხისების შელახვისთვის, ჩემი სამართლიანობა მოგითხოვო. Ну ეს თუ სახელმწიფოა, თუ ეს ქვეყანა, თუ ეს პროკურორია, თუ ეს სამხედრო დამცველია ჩვენი უფლებების, მე მინდა ირაკლის ესეაშვილს მოუწოდო, რომ რაპასუხს გამცემს, აი მას როცა მოისმენს, აი იმ პარლამენტში რომ ზიხარ, ბატონო ირაკლი, აი ეს პარლამენტის მშენებლობაზე რომ იდიოდა, ფოთაშორის მანდატს მაქვს 6 თვე წვილი მიღებული, 6 თვე არ ვიძინია, ღამის ფენაში ვიღავი, უბრალო მუშა, რომ აი ამ გაუბედურებული ადამიანს ოჯახი, რომ მერჩინა ხონის რაიონიდან დავდიოდი 5 ლარი გზაში მინდოდა და საჭმელი მინდოდა ფაქტურად 15 ლარზე ტელეგრამზე მუშაობდი და იმის უფლებას არ ქონდა რომ 2 წუთი ჩამოვჯერდარიყავ და სიგარეტი მოგვეციე ერთკაცზე 5 ადამიანი იყო ზედამხედველი და თუ რამე პატარა შეხედავდნენ ისეც იყო ჯარიმები 5 ლარი და ესეთი რაღაც მომხდა რომ ბრალე მისულვარ ვინც იყო ხელმძღვანელი და მითქვია რომ დაჟე მინუსებში გადავსულვარ რომ იმდენი დაჯარიმება გამოუწვევია როგორ ახლა ნორმალური ადამიანი ტელეგრამის განმავლობაში იმუშავებს და 2 წუთი ვერ უნდა ჩამოშდეს ან დაისვენოს ან სული მოიწვას მაგრამ ესეთ მასოხისტურად ექცეოდი თქვენ ადამიანებს და თქვენი სისტემა რომ ახლა ბედნიერად გძნობთ ხალხის ობლზე და ჯაფასე აშენებულ პარლამენტში და იღებთ აბსურდულ კანონებს არ მინდა შელახული რეპუტაციით შელაცხული ღირსებით ვიცხოვრო და იმისთვის ვიბზვი რომ ჩემი ღირსება, ჩემი ადგილი, ჩემი კონსტიტუციური უფლება, რომელიც ყველა მოქალაქის უფლებაა, რომ ნებისმიერ სიტუაციაში, ქვეყნის გასაჭირში, ავდგე, ავიღო იარაღი, დავდგე საქართველოს სადარაჯოზე და ვიღაც პატიოსანი კაცი, რომელსაც საერთოდ არ ჭერია იარაღი, წავიდეს წინახალზე და მე ტელევიზორიდან უყურო საომარ მოქმედებებს. მე ვიტყოდი ჩემს ღირსებას, ჩემს კონსტიტუციურ უფლებას ქვეყნის წინაშე. მე თხოვნა მაქვს აი ყოფილ სამხედროებთან, ზოგი ჩემი მეგობარია, ზოგი ну а ხელი ჩაიქნიეს და გონიათ რომ არაფერი გამოვა მაგრამ თავარი ის არის რომ აი ყველას მოგიწოდებთ რომ გავერთიანდეთ და ერთმანეთს ამოუდგეთ ხარში ჩვენი ისთვისაც სახელმწიფო მივეცით ფიცი და ვალდებულები ვართ მთელი ჩვენი ცხოვრება რომ სახელმწიფოს სადარაჯოზე ვიდგეთ სამხედროების ღირსება უნდა დადგეს ფასეულობათა უმთავრეს პრიორიტეტად